ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. ქართული რაგბის ტრიუმფი დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარს ჟურნალისტი ბატონ თემურ ჯაფარიძე 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენს გულშემატკივარს ის წარმატება, რომელიც ჩვენმა ბორჯღალოსნებმა მოიპოვეს. ქართველი მორაგბეები სამშობლოში გუშინ დაბრუნდნენ. მოდი თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ აი იმ ემოციის შესახებ, რაც უკვე სახეზია და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამბიჭებმა პროგრამა მაქსიმუმი ნამდვილად შეასრულეს. დიდი მადლობა ელენე მოწვევისთვის, მიესალმები ჩვენს მსმენელებს. და რა თქმა უნდა, იმ ამაღლებულ ტონს, რომელიც ახლა საქართველოში მეც მინდა ჩემი მოკრძალებული ხმა შეუერთო და რა თქმა უნდა, უპირველესად მიულოცო ჩემ ქვეყანას, ქართულ სარაგბო თემს, რაგბით დაინტერესებულ საზოგადოებას და პირველ რიგში ყველას, ვინც მწვანე მინდორზე იდგა ამ დღეების მანძილზე ინგლისში. მართლაც მათ ახალი თავფურცელი ჩაწერეს ქართული რაგბის ისტორიაში. საქმე ისაა, რომ აი ამ ახალი თავფურცელისკენ სავალ გზაზე სწორედ ამ თაობას ხვდა პატივი იმისა, რომ როგორც თქვი, სულ სხვა სიბრტყეზე გადაიყვანა ქართული რაგბი. თუ რას უგულისხმობ ამაში, ამას საუბრის მსვლელობისას უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ და გეტყვით, რომ ქართველმა მორაგბეებმა უდიდესი დამსახურება ამ თაობამ მიაღწია იმას, რასაც 56 წელი თაობები ამზადებდნენ საქართველოში. და რამდენად რთული იყო დღეს აი ამ გამარჯვების მიღწევა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად საუბრობდით, რომ ქართული რაგბი უფრო მეც იმსახურებს, უფრო დიდ ასპარეზს იმსახურებს და რამდენად მარტივი იყო, თქვათ, აი ამ გზის გავლაც და ამ წარმატების მიღწევაც. რა თქმა უნდა, წარმატების მიღწევა არადროს არ არის იოლი და მით უმეტეს სპორტის ისეთ სახეობაში, როგორიც რაგბია. მხედველობაში მაქვს მე უდიდესი ტრადიციები ამ თამაშისა და პლუს ამას ის, რომ ჩვენ ხომ წეღნავს თქვი 56 წლის წინ 1959 წელს დაიწყო სპორტის ამ სახეობის აღორძინება საქართველოში და პრაქტიკულად რასაც დღევანდელი რაგბი ქვია, ანუ ის ჭეშმარიტი რაგბი, რომელსაც მთელი მსოფლიო თამაშობს, ჩვენ პრაქტიკულად 20 წელია რაც ვთამაშობთ და მეტი არა, დაწყებული 1995 წლის მსოფლიო თასის შესარჩევი ეტაპიდან. იცის ჩვენმა გულშემატკივარმა და მსმენელმა, რომ პირველი ორი თასი 97-ში იწყება ეს გათამაშება, ეს 4-წლიანი ციკლი. ჩვენ გამოვტოვეთ, იმიტომ რომ 97-ში და 91-ში ჩვენ არ ვიყავით დამოუკიდებელი სახელმწიფო, ჩვენ არ ყავდა ეროვნული ნაკრები და ბუნებრივია ვერ მივიღებდით მონაწილეობას. ანუ ჩვენ პრაქტიკულად წელს ვითამაშეთ მერვე მსოფლიო თასზე, ოღონდ ჩვენთვის ეს მეოთხე მსოფლიო თასია. აი ამ მარტივი არითმეტიკიდანაც შეიძლება მივიდეთ იმ ჭეშმარიტებაზე, თუ რაოდენ ძნელია მოიპოვო ის წარმატება, რაც დღეს აი ამ წუთში ქართულმა რაგბიმ შეძლო. და კიდე ერთხელ მინდა რომ ხაზი გაუსვა. ეს არის უდიდესი მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის უპირველესად, რადგანაც თითოეული აი ასეთი გამარჯვება
ცილდება ერთი კონკრეტული სპორტის სახეობის ან ერთი კონკრეტული თამაშის შედეგს და ის უდიდეს რეზონანსს იძენს მსოფლიოში. დღეს მსოფლიომ საქართველო კიდევ ერთი საინტერესო კუთხით დაინახა. მე ასეთ მნიშვნელობას ვანიჭებ აი ამ მონაპოვარს, რაშიც რაღა თქმა უნდა ამბიჯებს უდიდეს წვლილი მიუძღვი. მოდით მივყვეთ რიგითობით და პირველი შეხვედრა შეაფასეთ. მოდი დავიწყოთ ჩემო ელენე ასეთნაირად, რადგანაც ტელევიზიით გადაიცემა ყველა მატჩი. მე მინდა საზოგადოებრივ მაუწყებელს Silk TV-ს ასე უღრმე სიმადლობა გადაუხადო და თქვენ რადიოს, რომელიც არტოვებდით რაგბის გულშემატკივარს რადიო რეპორტაჟების გარეშე, ყველამ ყველაფერი ნახა. ყველამ ყველაფერი მოისმინა და საქმეში ჩახედულმა გულშემატკივრებმა ძალიან კარგად იციან ის ავიცა და კარგიც, რაც ინგლისის მინდვრებზე ხდებოდა. მიუყვეთ თავიდან. პირველი ჩვენი მეტოქე იყო ტონგა. უდიდესი პატივისცემით შემიძლია ვიყო განშვალული ტონგის სამეფოს როგორც ქვეყნისა და მისი ეროვნული ნაკრებისადმი. მაგრამ რაც შეეხება კონკრეტულად რაგბის, ტონგა ჩვენთვის არ იყო იოლი მეტოქე პირიქით. ტონგას გამოცდილი გუნდი, ანუ ნაკრები, რომელიც ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი გუნდი იყო, იმიტომ რომ თბილისშიც გვინახავს მისი თამაში, ვიცოდით რა არის და ვინ არის, მაგრამ მაინც ჩვენი მიმართულება, მიზანი საქართველოს რაგბის კავშირისა, მზადების ის ოთხთვიანი გეგმა ეროვნული ნაკრებისა მიმართული იყო სწორედ ერთი უმნიშვნელოვანესი მიზნისთვის. ჩვენ უნდა მოგვეგო პირველი თამაში აუცილებლად ტონგასთან და ჩვენ აუცილებლად უნდა მოგვეგო ჯგუფში ორი თამაში. ეს იყო პროგრამა მინიმუმიცა და მაქსიმუმიც ამ ჩემპიონატზე. თამაშა საკმაოდ მაღალი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ჯგუფში შეგახსენებთ, ვინ თამაშობდა? მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი, რეიტინგში პირველი გუნდი, ახალი ზელანდია, ტონგა, რომელიც ნამდვილად არ არის ხალ წამოსაყრელი, არგენტინის ეროვნული ნაკრები, რომელმაც უდიდესი პროგრესი განიცადა მას შემდეგ, რაც არგენტინელები სამხრეთ ნახევარ სფეროში მიიწვიეს სათამაშოდ და იგი მან 3-4-ად შეცვალა. ანუ ვისთან? სამხრეთ აფრიკასთან, ავსტრალიასთან და ახალ ზელანდიასთან ერთად იწრთობა ეს გუნდი. არგენტინელების ნახტომი იყო ძალიან დიდი. დაგვრჩავენ ნამიბია, მაგრამ როგორც ბოლო თამაშმა გვიჩვენა, არც ნამიბია იყო ის ქულების ბეღელი, სადაც ჩვენ ერთი განავარდებით მოვიპოვებდით ყველაფერს. ასე რომ არ იყო იოლი ჯგუფი ჩვენთვის ეს ჯგუფი, მაგრამ სტრატეგიულად სწორად იყო გათვლილი. ტონგასთან თამაში მოვიგეთ და ეს იყო ძალიან კარგი და აუცილებელი წარმატება, იმიტომ რომ პირველი ნაბიჯი, ანუ პირველი წარმატება პრაქტიკულად დასახული ამოცანის ნახევარი გეგმის განხორციელება იყო და დარჩენილი იყო მეორე ნახევარი. ახლა არ მოარული ხმები მესმის მე როხო შეიძლებოდა არგენტინასთანაც იმავე შემართებით თამაში, როგორიც ვითამაშეთ ტონგასთან. რა თქმა უნდა, ყველაფერი შეიძლებოდა, მაგრამ რაგბი ალოგიკური თამაში არ არის. იგივე ფეხბურთისგან განსხვავებით, რადგანაც ფეხბურთი ძირია რაგბის ანალოგად, ფეხბურთი მოვიტანე 90 წუთი ძლიერი გუნდი ფეხბურთში შეიძლება ისე დატოვოს მინდორი, რომ გოლი ვერ გაიტანოს, ან მასზე უფრო სუსტმა 99 წუთზე გაუტანოს გოლი და დამთავრდა მისი სიძლიერე. აქ ლოგიკური თამაში, აქ ძლიერი უგებს სუსტს და ზუსტად ამაზე აწყო მილტონ ჰეიგმა თავისი როგორც მწვრთნელმა სამოქმედო გეგმა, რამაც გაამართლა. ტონგასთან მოვიგეთ, არგენტინასთან დავმარცხდით და ახალ ზელანდიასთან დავამტკიცეთ, რომ საქართველოში რაგბის თამაში იციან და თან არავისზე ცუდად. რაც შეეხება ნამიბიასთან ბოლო შეხვედრას,
ამ თამაშზე საერთოდ საუბარი არ მსურს, იმიტომ რომ აქ ისეთი დიდი იყო ფსიქოლოგიური წნეხი თვითონ ბიჭებს. მერე წარმოიდგინეთ ამ ხელა დატვირთვების შემდეგ ბოლო თამაში გაგსად სათამაშო, სადაც წდება ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მიზნად დაისახე და პლუს ამას არადროს მსაჯებზე არადროს არაფერი არ მithქვავს, არც ჩემ რეპორტაჟებში, არც საუბრებში, არადროს, მაგრამ არ შეიძლება რომ არ ვთქვა ამ ირლანდიელი მსაჯის საქციელი ამ თამაშში. მილტონ ჰეიგმა თამაშის შემდგომ პრესკონფერენციაზე აი ამ თამაშს უწოდა ცუდი და ბინძური თამაში. საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი ახალზელანდიელი მილტონ ჰეიგი ჩემო ელენე ჩვენი ამ ქრისკაცია, ჟურნალისტია პროფესიით. მან ზუსტად მოძებნა ის სიტყვა, მას სიტყვა მსაჯი არ უხსენებია, მაგრამ ეს იყო მსაჯის მხრიდან ნამდვილად სიბინძურე, როდესაც არ გვითვლიან ლელოებს კარგით ბატონო, შევხედოთ ვიდეო რეფერისა და მან გადაწყვიტოს არი თუ არა ამის საშუალება არის რაგბიში, მაგრამ როდესაც რაგბის თამაშის ელემენტარულ წესების უგულვეყოფას იწყებს მსაჯი მინდორზე, მას ან კვალიფიკაცია აკლია, რაშიც მე ძალიან მეპარება ეჭვი, იმიტომ რომ სულ 12 მსაჯი ემსახურება მთელ ამ თვენახევრიან მსოფლიო ჩემპიონატს, მსოფლიო თასი ვთქვათ, არც ერთი შეცდომა და არც მეორე. სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ მიუხედავად ამისა, კიდევ უფრო დასაფასებელია ის ნამიბიასთან გამარჯვება ერთი ქულის სხვაობით, რომელიც ბიჭებმა მოიპოვეს, რადგანაც მათ კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ მოედანზე დგანან ვაჟკაცები, ნამდვილი ქართველები. დავესესხები ამ ფრაზას ჩემს მეგობარს, რომელმაც მათ ნამდვილი ქართველები უწოდა. და ბატონ თამურაი, როგორ თვლით, იგივე მსაჯის მიმართ ეს დამოკიდებულება იგრძნობოდა იმ სამ თამაშიც? ეს იყო უბრალოდ ნერვებთან თამაში, ანუ მაქსიმალურად ცდიდნენ ქართველებს, თუ უბრალოდ არ სურთ, რომ საქართველო კიდევ ახალი გუნდი გაჩნდეს სარაგბო თემის რუკაზე? არ სურთ, ეს ნამდვილად არ ამგონი. ჩემი მოკრძალებული აზრით, რადგანაც მსაჯობაზე ჩამოვარდა საუბარი, გავიხსენოთ უელსელი მსაჯი, რომელიც ტონგასთან მსაჯობდა ჩვენ თამაშს. უბრწყინვალესად იმსაჯა ყოველგვარი შეცდომების გარეშე. ის მაღალი კვალიფიკაციის არბიტრია და ერთ-ერთი სანიმუშო მსაჯი არ არის გამორიცხული, რომ მას ფინალი ამსაჯონ. ანუ მისი კვალიფიკაცია და მისი მოწესრიგებულობა იგრძნობოდა მოედანზე. რაგბიში მსაჯს შეუძლია დაახლოებით 60% გააკეთოს ის, რაც მას სურს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რაგბის წესების წაკითხვა. არა წაკითხვა გადაშლითა და წესების წინგში, არამედ მინდორზე შეფასებით რა ხდება. ვერავინ მოედავება. მით უმეტეს არანაირი პროტესტი არ მიიღება მსაჯის გადაწყვეტილების სწორ თუ არასწორ ქმედებაზე. აი ეს უკვე დაუწერელიც და დაწერილი კანონიც არის რაგბიში და რაც შეეხება ფრანგ იმსაჯისა და ახალზელანდიელთან მატჩში ჩვენ ურთიერთობას, ახალი ზელანდია თავისთავად იმდენად დიდია, რომ მან ალბათ ფრანგ იმსაჯზე იმოქმედა. ის უდიდესი გუნდის თამაშის სამსაჯოთ იყო დანიშნული და რა ვიცი, ისევ ჩემი მოკრძალებული აზრია, ფრანგისთვის ეს თამაში არ უნდა მიეცათ. მათ ვინც განაგებს საჯების მომსახურებას ასეთ უმნიშვნელოვანეს ტურნირზე, რასაც მსოფლიო თასი ქვია. მილტონ ჰეიგზე და მის დამსახურებაზე დღეს რა შეიძლება ითქვას? მილტონ ჰეიგზე მე შემიძლია ჩემი აზრი მოგახსენოთ. დავიწყოთ იმით, რომ მილტონ ჰეიგმა 2011 წლის მსოფლიო თასის დამთავრების შემდეგ მოაწერა კონტრაქტს ხელი, ანუ 4-წლიან კონტრაქტს ხელი და ჩამოვიდა თბილისში. საერთოდ უცხოელი მწვრთნელების მოღვაწეობა საქართველოში, ჩემი აზრით, ემთხვევა უმრავლესობის აზრს, არ მიმაჩნია ხოლმე გამართლებულად იმდენად, რამდენადაც რა თქმა უნდა მან მეტი იცის, მაგრამ რაღაცა შეუთავსებლობის პრინციპია ხოლმე. იშვიათი გამოფრცხინება და გამონათება
Холод ерти ори махсенде ба утсхоелим саде спорти схода схосахе макхедело баши цортнелим апатиет румелмат шедзлом оргебода им ситуациас расац акмушао ваквия. Милтон Хейгис дамсахуреба удидеси исро ман им тавитве зустат шиарчия тависи дамокидебулеба картвел морагбеевтан да эс гамоихата имаши ро морагбеевма ирцмонес тависи оджахит чамовида საქართველო არ დაუტოვებია, მისი ბავშვი დღესაც აქ თბილისის სკოლაში სწავლობს და მან ქართული ენა ისწავლა. ეს მეტყველებს მის უდიდეს პროფესიონალიზმზე და აი ეს შედეგი, რასაც დღეს ჩვენი ნაკრები თამაშობს, რა თქმა უნდა, ლომის წილი მილტონ ჰეიგის ხარჯზე, მილტონ ჰეიგისა, მაგრამ არც სხვა თელი მისი გუნდი მინდა გამოჩეს და ბარემ ეს თემა აქვე ამოუწუროთ და მოდი უთხრათ ჩვენს მსმენელებს რომ მასთან ერთად ვინ მუშაობდა საქართველოს ეროვნულ ნაკრებთან ანუ ვინ ამზადებდა ჩვენ გუნდს აი ამ მიღწევისათვის ნუ დავიწყოთ რითი აუცილებლად უნდა დავიწყოთ იმით რომ მილტონ ჰეიგმა შესანიშნავი გუნდი შეკრიბა ქართველ ასისტენტებზე მე საუბარს აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იცის ჩვენ მომსმენელმა და მაყურებელმა, მაგრამ არ შემიძლია რომ არ თქვა ფრანგი დიდიე ბესი და გამორჩეულად მაიკ ბრედლი ირლანდიელი სპეციალისტი, რომელიც ფიზიკურად მომამზადა საქართველოს ნაკრები და მეთანხმება ყველა რომ ჩვენი გუნდი აბსოლუტურად მზად იყო ყველა თამაში ფიზიკურად. ის კი არა პირველი ტაიმი ბოლო მატჩისა ნამიბიასთან 50 წუთს გაგრძელდა. პრაქტიკულად არ მომხდარა ასეთი რამ. აქ მოხდა. მე მსაჯს აქ არ ვადანაშაულებ, იმიტომ რომ დრო ასე ითვლება, სანამ ბურთი მოედანზეა, ანუ უქმი ბურთი არ არის, დრო ჩართულია. ასტრონომიული დრო არა, სათამაშო დრო იზომება რაგბიში, მაგრამ საჯი იქ კონკრეტულ შემთხვევაში დამნაშავე იყო იმაში, როდესაც 5 მეტრიან წითელ ზოლში შერკინება ინიშნება და ეს შერკინება სამჯერ ჩაიქცევა. მეორე ჩაქცევის შემდეგ მსაჯი აფრთხილებს და ტექნიკური ველო ინიშნება. აქ 5ჯერ ჩაიქცა და არც კი მიუქცევია ყურადღება. ყველაფერმა ამან კიდევ ვამბობ 10 წუთით გაზარდა ტაიმის ხანძლივობა. ანუ მზად იყო აბსოლუტურად ფიზიკურად საქართველოს ნაკრები. აი ეს სამი უცხოელი მწვრთნელი, რომელიც ვახსენე, ერთგუნდად შეკრულები, ფრანგი, ირლანდიელი და ახალზელანდიელი და რა თქმა უნდა მათთან ერთად რატომ უნდა დაუკარგოთ ის დამსახურება, რაც ილია მაისურაძეს, ილია ზედგენიძეს და ირაკლი მაჩხანელს აქვს და აგრეთვე იმ გუნდს, რომელიც ტექნიკურად უზრუნველყოფდა ჩვენი ნაკრების ამ მიღწევას. ამ მსოფლიო თასის შემდგომ დავით ზირაქაშვილმა დაასრულა სანაკრებო კარიერა. ტაში მას კიდევ ერთხელ მადლობა ყველაფრისთვის, მაგრამ გულს დასაწყვეტია ძალიან, გულსატკენია ამ დონის მორაგბე რომ მიდის ნაკრებიდან. იმიტომ რომ მას უდიდესი დამსახურება აქვს საქართველოს ნაკრების წინაშე და მის მიერ ჩატარებული თითოეული მატჩი 17 წელი ემსახურა ქართულ რაგბის დავით ზირაქაშვილი და რა თქმა უნდა ყველაზე მეტად მე მისი მესმის, როდესაც ამ განცხადებას აკეთებ სოფლიო ჩემპიონატის ბოლო მატჩის წინ და შენ გინდა დაამთავრო შენი კარიერა, აი მე მას ელემენტარულად თანაუგრძნო. მე ძალიან მწყდება გული, მაგრამ მან თქვა ძალიან კარგი რამ. მე ვტოვებ ჩემ პოზიციაზე, ანუ მარჯვენა ბურჯის ადგილას იმ ხმაწილებს, რომლებიც ჩინებულად ჩაანაცვლებენ ჩემ პოზიციას. ვაშა დადიდება უღრმესი მადლობა მას ამ გადაწყვეტილებისათვის და უღრმესი მადლობა მას იმ დამსახურებისათვის, რაც მას ქართული რაგბის წინაშე აქვს ამ 17 წლის მანძილზე. მსმენელები გველოდებიან, მოდით მათ მოსმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. გამარჯობა, გენცალე. მოგესალმებით. ჩემოთებო, ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. გისმენთ, ბატონო. კაცო, აუცილებლად გეთახმებით
საჯის არაობო ქცევაზე ნაბიბიის წინააღმდეგ. ეს უყურე თამაში და ნუ ამას ლაპარაკიც არ უნდა. მარა თემო ერთ მენჩი არ ჯდება ერთი რაღაც. რატო გამოვიდა მაშინ რომ ორი მოთამაშე გაუძევა ნაბიბიას და დატოვა 13 კაცით. აი ეს რას მივაწეროთ? იმასაც შეეძლო რომ არ გეებდო ის მოთამაშე. გასაგებია კიდევ ერთი მსმენელი და შემდგომ უპასუხოთ ორივეს გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით. შვიდობა და გამარჯობა. კაპიტანი ელენე ბატონი თემური დიახ? დიახ. საღამოშვიდოსა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ლოლოც თელჩოს ქვეყანას თქვენ და ყველას ამ წარმატებას. და ესეთი შეკითხვა მაქვს, მართლაც აი ამ საჩთან დაკავშირებით. აი როგორც ახალგაზრდა წინა გამოსულმა, აი ой, ცუც ნახევარი იყო ბატონო თემო დარჩენილი. დიახ. მას თუ ჩვენი ასე თქვათ უხეშად გაფუჭება უნდა და ჩვენ წინააღმდეგ იყო, ხო იმას არ გააკეთებ და რაც გააკეთა. აი ეს რაღაცას ფიქრობ ბატონო თემო და თქვენ როგორ დამეთანხმებით. აი ჩვენი ბიჭების თვის ეს თამაში იყო ძალიან საპასუხისმგებლო. შეიძლება ცოტა ზედმეტად ღელავდნენ, ძალიან ღელავდნენ, ძალიან და შეიძლება აი ამ საჭს ხო არ გადაეტო ეს დაძაბული, იმიტომ რომ ისიც ხო რო გამოდის და სჯის, მასაც ხო პასუხისმგებლობის გზობა აქვს, მას ისიც ხო ფსიქოლოგიური მომენტია. მეადოღაც ფიქრობ რომ მასაც რაღაც გადაეტო ეგ ამბავი, თორემ ახლა მომენტ ახლა წუთ ნახევარი რო იყო დარჩენილი, მას აშკარად შეეძლო ჩვენ წინააღმდეგ დაენიშნა სიტყვაზე და წავაგებდით. აი როგორ ფიქრობ თქვენ ამაზე? კი ბატონო. ერთი შეკითხვა. დიახ, კი ბატონო. აი რო ფეხბურთში ხოა, როდესაც თქვა შეჩედება თამაში კვეთით ამ საჭი, თუ იმას რაღაც გამორჩა, ნუ ეტყვის. აქ არის თუ არა ეგეთი წესი? კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონ თემურ, მოდით უპასუხო ჩვენს რადიო მსმენელებს. დავიწყოთ ბოლოდან. კი ბატონო. აქ რა თქმა უნდა, ფეხბურთზე უფრო მეტად დაცულია მთელი სამსაჯო კორპუსი, ვინც მოედანზეა, რადგანაც აბსოლუტური კომუნიკაცია აქვთ გვერდით მსაჯებს, მინდვრის მსაჯთან, ისინი ერთმანეთში საუბრობენ და გადაწყვეტილებასაც პრაქტიკულად ერთად იღებენ და ამას დაუმატეთ ვიდეო რეფერი, რომელიც მაქსიმალურად ყველა კუთხიდან 48 კამერა მუშაობს სატელევიზიო კამერა სტადიონზე, როდესაც ასეთი მატჩია და პრაქტიკულად ყველა მომენტის დანახვა შეუძლია ვიდეო რეფერს, რომელიც იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას და მას უკვე მინდურის მსაჯიც კი ემორჩილება. რაც შეეხება ახლა კონკრეტულად ამ საჯის ქმედებას, მე არ მithkwams და არადროს არ ვიტყვი, რომ მას არ უნდა საქართველოს ნაკრების მოგება. რა თქმა უნდა, მას შეეძლო ბოლო წუთში გადაწყვეტილების მიღება და ისინი ჯარიმას დაარტყავდნენ და ჩვენ დავმარცხდებოდით. მსაჯისთვის შეიძლება ეს ყოფილიყო ცუდი მატჩი და ამით დამთავრდებოდა, ან დროებით ჩამოაშორებდნენ ამ პროფესიას. არა, ის არ იყო ცუდად განწყობილი საქართველოს ნაკრების მიმართ, მაგრამ თქვენ სწორად ბრძანეთ. შესაძლებელია ზედმეტი ემოციის გამო ან მანაც მიიღო რაღაცა ფსიქოლოგიური დატვირთვა და მას შეეშალა კიდეც. როდესაც ბოლოს არეკნი დაარტყა მალაღურაძემ, მან დაუსტინა და თამაში დამთავრდა. რომ აეღო მოწინააღმდეგეს ბურთი და გაეგრძელებინა თამაში, თამაში ისე უნდა გაგრძელებულიყო. აი ეს წესიც კი შეეშალა. ასე რომ აი არ მინდა ასე ჩავწუდე ძირის ძირობამდე ამ საჯის ნამოქმედას და ბოლოს და ბოლოს 38 წლის არის ეს საჯი, ასე რომ მას შეიძლება გამოცდილება აკლია და მოდი ამას დავაუბრალოთ ყველაფერი და მსაჯობაზე ნოა გავაგზავნებთ საუბარს. ახლა რაც შეიძლება პირველ შეკითხვას. საჯმა მათი ორი მოთამაშე გააძევა, 13-ნი გვეთამაშებოდნენ ჩვენ ნამიბიელები. თუ მიაქციეთ ყურადღება ერთ საინტერესო დეტალს. ჩვენი მთავარი კოზირი რაგბიში, საქართველოს ნაკრების, არის შერკინებაში თამაში და ამ თამაშით ჩვენ უკვე გვაღიარეს მსოფლიოში, რომ ათეულში ვართ. ანუ იმ ბობოლებთან ერთად ჩვენ ძალიან კარგად ვთამაშობთ შერკინებას. ნამიბიელებმა ხერხი იხმარეს.
რაგბიში არის ასეთი წესი, თუ პირველ ხაზელები არ დგანან, ანუ ისინი თამაში არ მონაწილეობენ, თქვათ ტრამვის გამო ან გაძევებულები არიან მინდვრიდან, მაშინ ინიშნება ეგრეთ წოდებული ცრუშერკინება, ანუ მიწოლა არ შეიძლება. ბურთი უნდა შეაგდოს იმან, ვისიც არის შეგდება შერკინებაში და ყოველგვარი მიწოლის გარეშე რჩება მას, ვინც ბურთი შეაგდო. ნამიბიელები აი ამ გზით მთელი თამაშის განმავლობაში ცდილობდნენ უპირატესობის მოპოვებას და მას ეს მოახერხეს, არანაირად არ ვაკნინებ მათ მცდელობას. მათ სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ. ნამიბიას ჯერ სოფლიო თასების ისტორიაში თამაში არ აქვს მოგებული და მათი გათვლაც ალბათ იმაზე იყო, რომ ეგევა ინგლისიდან მაინც წავიდეთ, ისე რომ ერთი თამაში მოვიგოთ. ეს იყო და ეს მთელი ანატომია მაგმატჩისა, რომელმაც რა თქმა უნდა ჩვენ უდიდესი სიხარული მოგვიტანა. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, გალბატონო. მოგესალმებით, ბატონო. მოგესალმებით, ბატონო თემურ. Салам. Так, маунда, мец уერთები საყოველთაო სიხარულს, რაც ჩვენმა მორაგმებმა მოგვიტანეს ჩვენ. ბატონო თემურ, მე ახლა ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს. აქ საჯზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, საჯობადზე საჯზე და ფეხბურთში, მაგალითად, სოფიო ჩემპიონატზე არის ასეთი წესი, რომ ფინალში ვინც იმსაჯებს, იმას ოქროს სასწრაფო დაჯილდოვებენ. და მე მაინტერესებს რაგბიში თუ არის მსგავსი რამე და თქვენ როგორ ფიქრობთ, რადგან რაგბის საჯობა ასეთი პრესტიჟულია და როგორც საჯ ბევრი რამე შეუძლია გადაწყვიტოს, იმიტომ რომ როგორც თქვენგან თამაშის საკითხი ძალიან ძლიერია რაგბიში, რაგბიში და რამხელა კომპეტენციას მოითხოვს, უნდა თუ არ არსებობს ეს, თუ არ არსებობს, თუ არა, რომ რაღაცით ჯილდოვებოდეს ფინალში მონაწილეებს საჯი. მე ახლა თავს ვერ დავდებ ზუსტად, იმიტომ რომ აი მაგ დეტალისთვის ყურადღება არადროს მიმიქცევია, მაგრამ იმდენად დიდი პატივია რაგბიში ფინალის მსაჯობა, რომ არ ამგონია რაგბის საერთაშორისო საბჭო და დღევანდელი მსოფლიო რაგბი, ასე ქვია რაგბის მართველ ორგანოს, უყურადღებოდ ტოვებდეს იმ საჯს, რომელმაც ფინალი იმსაჯა. ჯილდოები იქნება აუცილებლად, მაგრამ ერთი რამ რაც ვიცი, ძალიან მაღალი ანაზღაურება. გასაგებია, კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. მოგესალმებით, ნაბატონო ელენე, ბატონო თემურ. მე ჩემი აზრი მინდა ვთქვა და რას იწვის? ბრძანეთ. გუშინდელი თამაში მე მემარჩნია, რომ ჩვენი ბიჭები ზედმეტად ემოციური და მონდომებულები იყვნენ. გეთანხმებით. მე ჩემი აზრია. გეთანხმებით, სრულიად. რა უნდა მივეძოცები? ისეთი ნერვიულობა გადავიტანე, რომ არ ვიცი, ძილას გავაცხენებს თუ არა. მე უფრო დაგიფაროთ. მე საჯმა რეაბილიტაცია ჩაიძინა თავის მაიმუნურ თამაშებში, თუს ძახევრიცი, რომ ხელი იმას ხარეს გაიშვირა. შეუნდოთ ასე ვთქვათ და შეუნდოთ იმსაც, თუ რამ დანაშაული ქონდა ის შეხვედრაში, ასე რომ ნერვიულობა უკან დაგვწა. ხო, კიდე, ხალბატონო, ძერე ბატონო. ალო. დიახ, გისმენთ. ძალიან თხოვნა მაქვს რა. მთელი 80 წუთის განმავლობაში ჩვენი კომენტატორები არიან ზედმეტად ემოციურები. იმდენად ემოციურები, რომ შეუძლებელია, აი რომ მაღაზიაზე იყოს ტელევიზორი ან კომპიუტერი. ძალიან დიდი თხოვნა აქვს. გასაგებია, მე აუცილებლად გადავცემ ჩემს კოლეგებს აი ამ თქვენს მოსაზრებას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რა შეიძლება ითქვას. მე ჩემ კოლეგებზე ვერაფერს ვიტყვი, ერთ რამეს გეტყვით, რომ მე ჩემს კოლეგებზე ან კარგი უნდა ვთქვა, ან არაფერი. გასაგებია, მე კიდევ ერთხელ ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ აუცილებლად გადავცემ, თუმცა საკმაოდ რთულია, როდესაც უყურებ ესეთ თამაშს, გაქვს აი ეს მონდომება და შემართება ემოციის გარეშე, ალბათ ძალიან ბევრი რამ წარმოუდგენელია. ბატონო თემურ, არ მინდა წამოყვეხლა ელენე მაქსაუბარში, მაგრამ როდესაც შენი გუნდი თამაშობს, გასაგებია, როდესაც შენი გუნდი არ თამაშობს, აი მაშინ ხბოს აღტკინება კომენტატორს, ქართულ კომენტატორს არ უნდა დაერთოს. დიახ, გეთანხმებით, აბსოლუტურად. რაც შეეხება მამოკა გორგოძე, საკმაოდ ემოციური იყო ის კადრები, როდესაც ის ახალ ზელანდიასთან შეხვედრისას მატჩში საუკეთესო მოთამაშე დაასახელეს და მისი ფრაზა გამოკვეთილად ისმოდა: მე რა შეშვარო და აღტკინებული არენა. მამუკა გორგოძეზე კარგის მეტი რა შეიძლება ითქვას?
კაპიტანი მოედანზე რაგბიში ეს იგივე მწვრთნელია. ანუ კაპიტანი იღებს ყველა გადაწყვეტილებას. კაპიტანს მიყავს თამაში. კაპიტანი ცვლის ნებისმიერ ტაქტიკასა და სტრატეგიას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეთანხმებულია მწვრთნელთან, მაგრამ ის განაგებს. ის არის მაესტრო, ის არის დირიჟორი, ის არის წამყვანი. მამუკამ ჩინებულად გაართვა ყველაფერ ამას თავი და მე ხაზგასმით მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო ერთ ჩემთვის უაღრესად მნიშვნელოვან დეტალზე. მამუკა გორგოძე დღეს მსოფლიო დონის მორაგბეა. მამუკა გორგოძე საქართველოში დაბადებული და გაზრდილი მსოფლიო ვარსკვლავია. ქართული რაგბის დამსახურება უპირველესად იმაში მიმაჩნია, რომ ჩვენ თელ მსოფლიოს დავანახეთ, რომ აქ ამ ერთი პატარა სახელმწიფოს ქვეყნის მიწაზე მსოფლიო ვარსკვლავები იზრდებიან. მამუკა გორგოძის ეს წარმატება უპირველესად აი ეს წარმატება მიმაჩნია საქართველოსი რაგბისა და სხვა კიდევ იმ ბიჭებისა, რომლებიც თავ დაუზოგავად ამტკიცებენ, რომ ჩვენ ქართველებმა ვიცით ეს თამაში. თუ რა დონეზე იციან, სწორედ ამ ჩემპიონატზე თვალნათლივ გამოჩნდა. კიდევ ამბობ, ყველა წინა თასებთან შედარებით ყველაზე საინტერესო თასი თამაშდება ახლა ინგლისში, რადგანაც პირველი და ეგრეთ წოდებული მეორე დონის გუნდებს შორის ძალიან დაპატარავდა ზოლის სხვაობისა, ანუ ბობოლებმა იგრძეს უკვე სუნთქვა საკუთარ თავზე იმ გუნდებისა, რომლებიც პრეტენზიებს აცხადებენ. წეღარ ვამბობდი, რაგბი ლოგიკური თამაშია მეთქი, მაგრამ ალოგიკურობაც მოხდა. იაპონელებმა დაამტკიცეს, რომ მეორე დონის გუნდს შეუძლია ისეთი გუნდის დამარცხება, როგორიც სამხრეთ აფრიკა. აი ეს არის ნიშანი მსოფლიო რაგბის მამებისათვის იმისა, რომ უნდა გადახედონ დამოკიდებულებას პირველი და მეორე დონის გუნდების სამომავლო ქმედებაში. და საკმაოდ საინტერესო ფაქტიც, ბრიტანულმა გარდიანმა მსოფლიო თასზე მოასპარეზე მეორე დონის ქვეყნებიდან შედგენილი ოლსთარი დაასახელა და ჩვენ და საბედნიეროდ 15-დან 4 ქართველია: მერაბ შარიკაძე, მიხეილ ნარიაშვილი, მამუკა გორგოძე და დავით ზირაქაშვილი. ამით ყველაფერი ნათქვამი. რა თქმა უნდა. მამუკა გორგოძე არა მარტო ამ ახალზელანდიასთან თამაში დასახელდა საუკეთესო მორაგბედ. ჯერ ერთი, რომ ახალზელანდიაში სახელდები, ზელანდიასთან თამაში სახელდები საუკეთესოდ მაშინ, როდესაც 48 წუთი ხარ ხოლოდ მოედანზე. აი ეს მე მიმაჩნია არა მარტო იმად, რომ მამუკა იმსახურებდა იმ თამაში იმას, რაც მან მიიღო, მასაც გაუკვირდა და შენ კარგად შენიშნე, მე რა შუაში ვარ. დიახაც, მამუკა იმსახურებდა ამას, მაგრამ გავიხსენოთ წინა მსოფლიო თასი, იქაც 4 თამაში, 2-ში მამუკა საუკეთესო მორაგბედ დაასახელეს და ერთ-ერთი თამაში ინგლისის ნაკრებთან იყო. ასე რომ ეს მამუკას ფენომენი მსოფლიო რაგბიში უკვე აღიარებულია და ამაზე არავინ აღარ დაობს. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, ახალი ზელანდიის და ტონგას გუნდის დაპირისპირება მატჩი, რომელსაც ჩვენ ძალიან მოუთმენლად ველით. რა თქმა უნდა, ველით, იმიტომ რომ მოდი გადავხედოთ ერთი წუთით ჩვენ ჯგუფს, რა ხდება ჯგუფში. ზელანდია ლიდერია, 14 ქულა აქვს, არგენტინელებს აქვთ 10 ქულა, ჩვენ დღეს გვაქვს 8 ქულა და ტონგას 6, ნუ ნამიბიას ქულა არ აქვს. ახლა ვნახოთ. დღევანდელი შეხვედრის შედეგი, რა თქმა უნდა, შეცვლის ძალიან ბევრ რამეს, თუ ტონგა შეძლებს მსოფლიოში პირველი გუნდის, მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონისა და თასის მფლობელის ახალი ზელანდიის დამარცხებას. ნუ ეხლა მე ეს ფანტაზიის სფეროდან მიმაჩნია, რომ ასია, მაგრამ რადგანაც თეორიულად ეს შანსი არსებობს, მოდი შევიკავოთ თავი ამაღამ პირველის ნახევრამდე, ბარემ დამთავრდეს ეს თამაში, რომელიც საღამოს თბილისის დროით 11 საათზე იწყება და მე საბოლოოდ ვთქვათ, რომ ჩვენ მსოფლიო თასზე გავხდით მე-12 გუნდი, ანუ გუნდი, რომელიც 12 უკეთეს გუნდ შორის მოხვდა. ეხლა რა არის თვითონ აი ეს ამოცანა, რატო უნდა მოგვეგო ეს ორი თამაში? 12 გუნდი
პირდაპირ არის მიწვეული მსოფლიოს თასის შემდეგ გათამაშების დასკვნით ეტაპზე. ანუ 2019-ში იაპონიაში საქართველოს ნაკრები შესარჩევი ციკლის გარეშე უნდა ჩავიდეს. ეს აძლევს საშუალებას საქართველოს ნაკრების ხელმძღვანელობასა და მწვრთნელებს 4 წლის განმავლობაში თაობათა ისწვლა, რომელიც აუცილებლად მოხდება საქართველოს ნაკრებში. ანუ ბიჭები, ჩვენ აი ვთქვით, რომ წავიდა დავით ზირაქაშვილი, წავლენ ალბათ რამდენიმე კიდე ასაკოვანი მოთამაშე და ჩანაცვლების საშუალება, როდესაც მოხდება ახალბედებისა, ისინი 4 წლის განმავლობაში მიიღებენ იმ გამოცდილებას, რომ იაპონიაში ჩავიდეს უკვე საქართველოს ნაკრები გუნდი, რომლის მიზანი არა ჯგუფში 2 თამაშის მოგება, არამედ უკვე ჯგუფიდან გასვლა, 8 უკეთეს გუნდში მოხვედრა და მეოთხედ ფინალის თამაში ქვია. ბატონ თემური, იგივე ძალიან ხშირად საუბრობენ, რომ საქართველო იმსახურებს 6 არის გათამაშებაზე თამაშს. გუშინ აეროპორტში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილემ ბატონ მაკაკლოდიამ გააკეთა განცხადება, რომ ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ, რომ ეს შევძლოთ. რამდენად რთული იქნება აი ამ ბარიერის გადალახვა? ეს თემა მუსირებს და არ ახალია. მითუმეტეს ახლა, როდესაც საქართველო კიდევ ერთი საინტერესო ნაბიჯი წარმოჩინდა წინ, ისევ წამოიწია ამ თემამ წინ, რომ აი 6 ერი ხომ არ გადაკეთდება 7 ერად. მოდი ახლა ეს ანატომია მოკლედ გავიაროთ და ჩვენი მსმენელიცა და რაგბიში თლად ღრმად ჩახედული გულშემატკივარი მიხვდება, რომ როდის შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს. ამ თავითვე გეტყვით, დღეს დახვალ ნებისმიერი მცდელობა სახელმწიფოს იქნება ერთ საქართველოს რაგბის კავშირისა შედეგს ვერ მოიტანს, იმიტომ რომ 6 ერი ეს არის შეზღუდული პასუხისმგებლობის საწარმო, შეპეს 6 ერი, რომელიც არანაირად არ გადაიკვეთება მსოფლიოს რაგბის მართველ ორგანოსთან, მსოფლიო რაგბთან. ანუ მას დირექტივებით ვერავინ ვერაფერს ვერ უბრძანებს. ჩვენ ადამიანურ ენაზე რო გითხრათ, ეს არის კომერციული ორგანიზაცია, მოგებაზე გათვლილი, საუკუნოვანი ტრადიციით, ჯერ 4 ერი იყო, შემდეგ მათმა დამფუძნებლებმა და ვისაც აი ეს შეპესე მიყავს, ჩათვალეთ საჭიროთ, რომ კონტინენტური ევროპიდან ფრანგები შეეყვანათ მეხუთე გუნდად, იმიტომ რომ დიდი იყო ბაზარი. შემდეგ იტალიელები მიიპატიჟეს და როდესაც ისინი 6 ერის წევრები გახდნენ, მაშინ საქართველო და იტალია თანაბარ დონეზე თამაშობდნენ, ასე რომ იმისთვის მიპატიჟება იტალიის, რომ ეს გუნდი რამითი იყო სხვაზე უკეთესი, მე არ ამგონია. აქ იყო ის მომენტი, რომ დიდი ქვეყანა, მდიდარი ქვეყანა, ანუ კომერცია აქ წინ წამოწეული. რა თქმა უნდა, მე ძალიან მინდა, რომ სწორედ იმ 6 ერის გუნდებთან კონდეს ურთიერთობა საქართველოს ნაკრებს და არა იმ რაღაცა შეკრულ მოჯადოვებულ წრეში, რასაც რუსეთი, რუმინეთი, ესპანეთი, პორტუგალია, ხან გერმანია, ხან ჩეხეთი, ხან უკრაინა და რაღაცა ესქვი. იმიტომ რომ ჩვენ ეს ეტაპი უკვე დავამთავრეთ, გავიარეთ, დავამტკიცეთ. აღმოსავლეთ ევროპაში ჩვენ ვართ პირველი გუნდი. რამდენჯერ შეიძლება ამის დამტკიცება? ახლა გვჭირდება უფრო სხვა სიფრთხე, სხვა ასპარეზი. აი ამას თუ გაითვალისწინებელ და ალბათ გაითვალისწინებენ მსოფლიო რაგბის მამები, რადგანაც გიორგი ნიჟარაძე საქართველოს რაგბის კავშირის პრეზიდენტი დარჩა ინგლისში, იგი არ ჩამოსულა თბილისში და დარჩება ჩემპიონატის ბოლომდე. სწორედ აი ახლა ეს საკითხები იხილება. ჩვენ უფრო მეტი თამაშები უნდა მოგვცნენ. რა ფორმით, როგორ მოაწყობენ ამას, ჯერჯერობით ეს ცნობილი არ არის, მაგრამ ერთი რამ შეიძლება გითხრათ, რომ აი ის ტესტები, რომელიც ტარდება ხოლმე, აქ უკვე არა ვთქვათ ერთი გუნდი იქნება პირველი დივიზიონიდან წარმოდგენილი, პირველი დონის ნაკრებებიდან, არამედ უკვე ორი, ანუ ზაფხულსა და შემოდგომაზე ჩვენ უკვე უფრო საინტერესო გუნდებთან გვექნება ურთიერთობა. მაგრამ არც იმას გამოვრიცხავ, რომ კიდევ რაღაცა სხვა საინტერესო ფორმულა მოიგონონ და ბოლოს და ბოლოს გავცდეთ იმას, რასაც ერთი და იგივე ადგილის ტკეპნა ჰქვია წლების განმავლობაში. თუმცა
ახ აი ამ ყველაფრისთვის მაქსიმალური მხარდაჭერა უნდა ჰქონდეს ჩვენს რაგბის კავშირს, ჩვენს მორაგბეებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც რაგბით არის დღეს მოწამლული, კარგი გაგებით რომ ვთქვა, იმიტომ რომ იგივე 6-ერის თამაში, 6-ერის გათამაშებაზე გამოსვლა, ეს ნამდვილად ნუ არის რა თქმა უნდა, კიდევ ამბობ დღეს და ხოლმე ეს არის უტოპია და თავს ნუ მოვიტყუებთ, მაგრამ ალბათ მაგის დროც მოვა. როდესაც ჩვენ უკვე საინტერესო სარაგბო გუნდი გავხდებით იმ დონისა, რომელიც კომერციულადაც დააინტერესებს. როდესაც ჩვენი ეროვნული ჩემპიონატიც გახდება სწორედ აი ამ ეროვნული ჩემპიონატი ჩვენი ქვეყანა როდესაც იქნება ის მძლავრი სახელმწიფო, სადაც ჩამოვა მილიონობით ტურისტი, რომელსაც აინტერესებს ეს თამაში, 6-ერის თამაშებზე სავსეათ ვიქნემი, გვაქვსია უემბლი, რა ვიცი, ყველა იქ სადაც სტარდება თამაშები, სავსეა სტადიონები და ამისთვის დრო ჭირდება სახელმწიფოს. კიდევ ამბობ, 20 წელია რაც ჩვენ გამართულ რაგბს თამაშობთ და ეს ძალიან ცოტა დროა. ასე რომ ეგ დრო აუცილებლად დადგება, ხოლო რაც შეიძლება მხარდაჭერასა და პატივისცემას ხმამაღლა ვაცხადებ, რომ დღეს საქართველოს რაგბის კავშირს, ქართველ მორაგბეებს პრაქტიკულად ყველა პირობა აქვს სახელმწიფოდან შექმნილი იმისა, რომ მათი საყვარელი საქმე აკეთო. იაპონიას მსოფლიოთასის გათამაშებაზე რა უნდა იყოს მთავარი და თუ არის რაღაც ისეთი ნიუანსი, რომელიც უნდა შეიცვალოს და ამ 4 წლის განმავლობაში დაიხვეწოს? მთავარი უნდა იყოს ჩემის მოგზალებული აზრით ის, რომ უკვე უნდა დავიწყოთ იმ ჩემპიონატისათვის მზადება. საქართველოს მისცეს უფლება მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებისა, როგორც იცით 2017 წელს ოსლანდელთა ნაკრებისა და ეს არის უდიდესი პატივი, უდიდესი გამოცდა თვითონ ქვეყნისა. აქეთაც კი წავიდნენ, მოგცეს ამის უფლება 2017 წელში. ჩვენ ძალიან დიდი ზეიმი გველის საქართველოში, მატჩები თბილისსა და ქუთაისში გამართება, ეს უკვე გადაწყვეტილია, ასე რომ ამისთვის უკვე დაიწყებს მზადება საქართველოს რაგბის კავშირი და ეტაპობრივად იმ თაობის, ჩინებული თაობის, რომელიც მოდის, ხმამაღლა ვაცხადებ, დაიმახსოვრეთ დღევანდელი დღე და ჩემს მიერ ნათქვამი ეს სიტყვები. ეს თაობა ზუსტად გაირჯება ისე, როგორც წლევანდელ მსოფლიო თასზე ითამაშა ვასილ ლობჟანიძემ, 18 წლის მორაგბემ, 8-ე მსოფლიო თასის გათამაშებაში პირველი შემთხვევაა, როდესაც 18 წლის მორაგბემ ითამაშა მსოფლიო თასზე და აქვე მინდა გითხრა ჩემოელენე, 14-ში, ანუ 4 შაბათს მას 19 წელი უსრულდება და გამოვიყენებ თქვენს ეთერს და თავს მივცემ ნებას იმისას, რომ რაგბის ქართული გულშემატკივრების სახელით, მორაგბეების სახელით უპირველესად მიულოცო ამ ყმაწვილს ჩინებული დებიუტი და დაბადების დღე. ეს თაობა უნდა მოვიდეს 4 წლის მერე, ისინი უკვე 23, 24 წლის ბიჭები იქნებიან. და საკმაოდ სიმბოლურია, რომ ჩვენს ეროვნულ გუნდში იყვნენ ის ახალგაზრდები, რომლებიც და მილტონ ჰეიგი აკვირდებოდა მათ მთელი ამ ხნის განმავლობაში, ვინც ეროვნულ ჩემპიონატს თამაშობს. აი თუ გადავხედავთ შემადგენლობას, დავწმუნდებით, რომ ლეგიონერების გვერდით ეროვნული ჩემპიონატის მოთამაშეები იყვნენ. რა ვიცი, ხლა არ მინდა გვარებით ვინმე გამოუყო, მაგრამ ჯავაბრეგვაძე ყოჩებში თამაშობს მაგალითად. იგივე ბექა ციკლაური ლოკომოტიველია, ვინც ახალ ზელანდიას დაუდო ლელო და ეს 2003 წელს, როდესაც ჩვენ პირველად ვითამაშეთ მსოფლიო თასი ავსტრალიაში და ერთადერთი კინკი ლელო გავიტანეთ და დაიწყო საქართველოს რაგბის ახალი ისტორიის დაწერა, დავით დადუნაშვილმა დაუდო ვის სამხრეთ აფრიკას. ციკლაური შევიდა ქართული რაგბის ისტორიაში, თბილისის ლოკომოტივის მორაგბე გახლავთ, საქართველოს ჩემპიონატს თამაშობს ეს ყმაწვილი და მან ახალ ზელანდიას დაუდო ლელო, თანაც როგორი ჩინებული, ახალ ზელანდიელები გაოცებულები დარჩნენ თვითონაც. და ახალ ზელანდიელების საყურადღებო აი ამ თამაშის კიდევ ერთი დეტალი მინდა ვთქვა, ქართველებმა იმდენად ღირსეულად ითამაშეს ეს თამაში, რომ მრავლის მნახველი ახალ ზელანდიელები, რომლებიც სრული შემოდგენლობით იყვნენ მინდორზე, გაოცებულები, ერთგვარად შოკირებულებიცა და მე მომე ჩვენა ცოტა დაბნეულებიც იყვნენ, იმიტომ რომ ვინ ვინდა ახალი ზელანდია, რომელიც სარაგბო სპექტაკლებს დგავს, აი ამას ნამდვილად არ მოელოდა. ასე რომ დღეს საინტერესო მატჩი გველის
მატჩი თავის თავად, იმიტომ რომ ახალი ზელანდია თამაშობს და მატჩი იმის გამო რომ მისი შედეგი უკვე საბოლოოდ დაუსვამს ბეჭედს და ხელმოწერილი იქნება ის გადაწყვეტილება, რასაც საქართველოს 12 უკეთეს გუნდში ყოფნა ქვია ამ 4 წლის მანძილზე. აქვე მინდა თუ დამჭა. ძალიან ცოტა დრო რჩება ფაქტიურად. აქვე მინდა დავაანონსო ელემენტარულად და უთხრა ჩვენ გულშემატკივრებს, რომ ორი ძალიან საინტერესო თამაშია. სულ 8 თამაში დარჩა ჯგუფებში და უკვე გვეცოდინება მერვედ ფინალისტები. დღეს და ხვალ არის ორი ძალიან საინტერესო მატჩი ზელანდია ტონგა გითხარით, ინგლისი ურუგვაი აუცილებლად უნდა ნახოთ, იტალია რუმინეთი, საფრანგეთი ირლანდია, ეს დარჩენილი თამაშებია კიდე სხვა, მაგრამ აუცილებელი სანახავი ჩემის აზრით ავსტრალია უელსის თამაშია. ეს არის 16:00 და 45-ზე, ანუ 19:00 და 45-ზე თბილისის დროით ხვალ და რა თქმა უნდა საფრანგეთი ირლანდია 11-ში. ასეთი ანონსი და უყუროთ რაგბის, უყუროთ მსოფლიო თასს და ვიცოდეთ ერთი რამ, ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ რაგბის ვთამაშობთ და ძალიან კარგადაც. ძალიან დიდი მადლობა, მე 22:00 და 20 წუთამდე გემშვიდობებით და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე.